ვარ იოანე გურგენიძე, 10 წლის ვსწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხეზეჭრა, მუსიკა, ფეხბურთი და ცეკვა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ხეზეჭრა. და რო ვიყავი ვუყურებდი მამას მეგობარი როგორ ჭერდა ხეზე და მეც მომინდა. თხოვე მამას და შემიყვანა ხეზეჭრაზე მამა შიოსა. მახსოვს პირველ დღეს სახელოსნოში რომ მივედი. პირველ რიგში მამა შიო გავიცანი. მერე გავიცანი მეგობრები, ვინც მაქა კიდე ჭრიდა. და მერე დაუწყე ჩემი ნამუშევარი ამომავალი მზე. მამაში უნდა მიხატა და მერე მე ამოვჭერი მაგ ხეს. სახელოსნო იმიტომ შემიყვარდა რომ მამაშიოც მომეწონა და ხატებს რო უჭრი მაგიც მომეწონა. თავიდან ყველაზე მეტად გამიჭირდა ფერების შერჩევა. ადვილი იყო ხატის ამოტვიფ. ახლა მაქვს დაახლოებით 4 ნამუშევარი. ამ 4-დან ყველაზე მეტად მომწონს ჩემი პირველი ნამუშევარი. იმიტომ რომ პირველი ნამუშევარი იყო და ბევრი შრომა ჩავდა. ხეზეჭრაში ჩემი მასწავლებელია დეკანოზი შიო პაიჭაძე. ის არის კეთილი, მხიარული და განათლებული. მამა შიოსთან მისვლის შემდეგ გავხდი მაზიარებელი და სტიქაროსნობაც მომინდა. სამჯერ მქონდა გამოფენა და ყველაზე კარგად დამამახსოვრდა პირველი. იმიტომ რომ ბევრი ხალხი მოვიდა და ყველას ჩემი ნამუშევარი მოეწონა. მამა შიოს სახელოსნოში ისე მოწესიარული და მგონი კიდე სკოლის დამთავრების შემდეგ ვივლი მანდ. მე ასევე მიყვარს ფეხბურთი. 2 წელი ვთამაშობდი არდაგანში და ახლა ვთამაშობ პორტუში. ხან ვთამაშობ ცენტრალური შემტევის პოზიციაზე, ხან ნახევარდაცვის პოზიციაზე. ჩემთვის უფრო კომფორტულია ცენტრალური თავდამსხმელის პოზიცია. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა გოლების გატანა. ჩემს კარიერაში დაახლოებით 500 გოლი მაქვს გატანილი. ერთი გოლი გამომივიდა განსაკუთრებულად ლამაზი. ვირბოდი და მომცეს პასი მარჯვენა კუთხურთან ახლოს. მერე მე ჩახვეულით ტრიველათი დავარტყი მარჯვენა ფეხით და შევაგდე პატარა კარებში. დიდი კარის ნაცვლად დადეს პატარა კარი. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს ლამაზი დრიბლინგი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის მესი და საყვარელი გუნდი არის ბარსა. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 8 ნომრით. ჩემი სკოლა იმიტომ მომწონს რომ პირველმა საჯარო სკოლამ გაზარდა ძალიან სასახელო და ჭკვიანი ადამიანები. კიდე იმიტომ რომ ყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ანა ბურჭულაძე. ყველაზე მშვიდია სალამე კაკაბაძე. ყველაზე ბედნიერია მარი იოსელია. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და სიმპათიური. ძოს რომ მოვიყვან ვიქნები 28 წლის. შვილებს დავარქმევ გურამს, ვენედიქტეს და მარიამს. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია მაია შაულიძე, რადგან ბავშვებს არ ეჩვევა, ძალიან ჭკვიანია, ერთგული და ბავშვები ძალიან უყვარს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი და ხეზემჭრელი. ახლა მინდა ვიყო 28 წლის, რადგან ძალიან მინდა შვილები. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ძმა, ბებო და ბაბუ. კიდე მინდა მყავდეს 2 ძმა. ჩემი ძმა არის 19 წლის და ქვია დათუნა. ის არის კეთილი, ჭკვიანი, დამჯერი და სიმპათიური. და არის 3 წლის და ქვია ელენა. ელენა არის პრანჭეკელა, ცელქი და თავის სასახთან შედარებით ძალიან საკმაოდ გამართლად ლაპარაკობს. ჩემი აზრით ელენა რომ გაიზრდება, გამოვა ექიმი. მამიკო არის შემსავეთე სიმპათიური, მხიარული და მშრომელი. დედიკო არის ლამაზი, მშვენიერი, თბილი და საერთოდ რაც არის დედამიწაზე, ისაა დედა. მე სევთილი ყველაფერი რაც კარგია დედა ჩემი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული სუპი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხაჭაპურს. აჭარულ ხაჭაპურს. მე ასევე მიყვარს ცეკვა და უკვე 1 წელია დავდივარ ცეკვის წრეზე. ჩემი საყვარელი ცეკვაა მთიულური. საყვარელი ლეთია გვერდზე წამოსვლა. ჩემს ქორწილში ჩავიწმევ ჩოხას
და აუცილებლად ვიცეკვებ. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია გრაფ მონტე კრისტო. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს ჩემი ოჯახის წევრებს ვაცხოვრებდი 500 წელი. უკტავებას იმიტომ არ ვისურვებდი რომ ყველა უნდა შევხვდეთ ღმერთს. სამგზავროდ სიამოვნებით წავიდოდი ბარსელონაში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ვიცხოვრებდი უკაცრიელ კუნძულზე. მე უკაცრიელ კუნძულზე ვიცხოვრებდი ჩემს მასთან ერთად. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ნამდვილი მანქანა. დარწმუნებული ვარ, 18 წლის რომ გავხდები, ვიყიდი შოუ ბენუეს. მე ასევე მიყვარს მუსიკა და ვსწავლობ მუსიკალურ სკოლაში. ტერასი დაკვრა, იმიტომ მოვარჩიე, რომ ძალიან მინდა დაუკრა სხვადასხვა სიმღერები, რადგან სასიამოვნო ჟღერადობა აქვს გიტარას. თან ვჩატέρα და სადაც მომიდება, იქა წავია. გიტარის გარდა კიდე მინდა უკრავდე სალამურს. ჩემი საყვარელი სიმღერა მზე დამაქვს ხურჯინით. მზე დამაქვს ხურჯინიდან, დილიდან დილამდე, ღამიდან ღამამდე და კარგო, ანუ ეს მეორდება რა ისე. ბედნიერება არის ეკლესიაში სიარული ოჯახთან ერთად სამგზავრო წასვლა და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.